კონცენტრირებული ქლორის ჰაერში გაჟონვის შედეგად 73 ადამიანი მოიწამლა. დაზარალებულები მკურნალობა სხვადასხვა კლინიკებში გადიან. ინგოროყვას რეანიმაციულ განყოფილებაში ქლორის ინტოქსიკაციით ორი მძიმე პაციენტი რჩება. ერთ-ერთი მათგანი 18 წლის ლაშა ნარიმანიძეა, რომელიც ამ დრომდე კომატოზურ მდგომარეობაში იმყოფება. თბილისის ქირურგიის ეროვნულ ცენტრში მკურნალობას 7 პაციენტი გადის. სახში ამჟამად ჩვენთან ემილი გადაუდებელი დახმარების დეპარტამენტს მოყვება 7 ავადმყოფი, რომლებიც დღეს დილით ყველა წავლენ სახლში. ორი ავადმყოფი იყო შედარებით, ორი ავადმყოფი იყო მძიმე, მათგან ერთი მდგომარეობა კრიტიკული, 18 წლის ბიჭის, იმყოფება ამჟამად მართვის სამთქვაზე რეანიმაციულ განყოფილებაში. ტრანსპორტში ცუდისონი რო დატრიალ და გააჩერეს ტრანსპორტი და ჩამოვიდა ხალხი დაბლა. ამ დროს ჩემი შვილიც რა თქმა უნდა და როგორც ასთმიანი ბავშვი უკვე სუნთქვა, მას ცოტა შეეკრემდა, სპეციფიკურ სუნებზე იყო ალერგიული. ვეღარც წამლის დახმარები და ის ვერ მოსულიერდა ვერანაირად. გაითიშა იქვე ბავშვი, გათიშულა. აქ მოვედი სავანტყოფოში რომ მოიყვანეს. იაშვილის სახელობის ბავშთა კლინიკაში ქლორის ინტოქსიკაციით 9 ბავშვია მოთავსებული. ექიმების განმარტებით მათი მდგომარეობა საშუალო სიმძიმისაა. დღეისათვის 9 კლინიკაშია. მათი მდგომარეობა საშუალო სიმძიმისაა. უტარდებათ სტაციონარული მკურნალობა. მათგან სავარაუდოდ რამდენიმე გაეწერება. ლილოში ქლორის გაჟონვის შედეგად დაბინძურებული ჰაერი ამ დროისთვის საფრთხეს აღარ შეიცავს. გარემოს დაცვის სამინისტროს თანამშრომლებმა ჰაერის ტესტი რამდენჯერმე აიღეს და მათი მონაცემებით ტემპერატურა ნორმის ფარგლებშია. მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ შესაბამის სამსახურები, ამჯერად მიდის, ასე ვთქვათ, შედეგების აღმოფხვრა, ხდება ჰაერის წყლის ანალიზების აღება, ჩვენი შესაბამის სამსახურებიც ადგილზე არიან, მეც გახდით ადგილზე და მე ვფიქრობ, რომ არანაირი საფრთხე ამჯერად უკვე მოსახლეობას და გარემოს აღარ ემუქრება. მთელი ღამის განმავლობაში საგანგებო რეჟიმში მუშაობდნენ სამაშველო სამსახურები. კერძო საწარმოში ავზიდან ქლორმა დაახლოებით 9 საათზე გაჟონა. დაშავებულები წუხელ ღამით მოინახულეს საქართველოს პრეზიდენტმა და ჯანდაცვის მინისტრმა. ეს რო მოხდა გაჟონა? აბა შიგნით იყავი შენობაში? არა, ავტობუსში. ავტობუსში იყავი. საიზესად მიდიოდი საცხოვრ? ნაცაკლო. ნაცაკლო. ეს 18 წლის ბიჭი სად იყო? ძალიან ახლო იყო? ძალიან ახლო იყო. დიახ და მას თავი დავადებაც ჰქონია გულის. გუნებას კარგი დავდიო, ვიღაცა გამიჩერა, აი, უბრალოდ არც ვიცი ვინ არის და დიდი მადლობა. შენატარებდი? არა, მე არ ვატარებ. ქუჩაზე ვიყავი გადმოსული მაღაზიაში. გავაჩერებინე თქოსა რა და ქუჩაზე გადავდიოდი რაღაც და უნდა მეყიდა რაღაცა და ვიღაც გავხდი და ყველა გარბოდა და გავიქეცი ვიღაცა გამიჩერა და ჩაჯექიო. ჩაუდეთ და სახეზე მიწავდა, არ დაგეძინოსო რა, აქ რომ მომიყვანო, გონებას კარგო და აქ რომ მოვედი ხო, რავი ძალიან კარგად თავო. საქმესთან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმეა აღძრული, გამოძიება 240-ე მუხლით მიმდინარეობს, რომელიც სამუშაოების დროს უსაფრთხოების ნორმების დარღვევას გულისხმობს. აღნიშნული მუხლი 2-დან 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.